საღამოშიდობის. საინტერესო ფენომენს ვაკვირდები ბოლო თვეების განმავლობაში. ადრე ქუჩაში შემხვედრი უცნობი ადამიანები, რომლებიც ჩემთან გამოცნაურებას გადაწყვეტდნენ ხოლმე, ძალიან კაფიოდ იყოფოდნენ ორ კატეგორიად. პირველი, ისინი ვინც მეუბნებოდნენ, რომ მოვწონ ვარ, ვუყვარ ვარ, ვიყურებენ და გულ შემატკივრობენ, მადლობა. და მეორე, ისინი ვინც ბევრ ლაპარაკში დროს არ კარგავდნენ და მარტივად და უბრალოდ მაგინებდნენ. მოკლედ, ან სიყვარული იყო, ან სიძულვილი, შუალედის გარეშე. მაგრამ ბოლო პერიოდში სულ უფრო ხშირად მოდიან ჩემთან ადამიანები, რომლებიც დაახლოებით ასეთ რამეს მეუბნებიან. გიორგი, მე შენ არ მომწონ ხარ, მაგრამ ხარს უჭერ იმ საქმეს, რომელსაც აკეთებ. ან გიორგი, ბევრ საკითხში შენი შეხედულებები ჩემთვის მიუღებელია, ძირითადად აქ რელიგიას გულისხმობენ ხოლმე, მაგრამ მაინც ბოლომდე ასე მიაწექი, ჩვენ შენს გვერდით ვართ. ან კიდევ, გიორგი, იცოდე მე, მიშა, არ მევასება, მაგრამ ესენი ნაღრად უნდა წავიდნენ, ამიტომ ასე გააგრძელე. ნუ, აი ამ ბოლოს, იმიტომ მეუბნებიან ხოლმე, რომ დარწმუნებულები არიან, რომ მე მიხელ სააკაშვილზე ვგიჟდები და ვაფრენ. და ძალიან ცდებიან. სააკაშვილი მეც არ მომწონს, ბევრი თვალსაზრისით და შესაბამისად არც არასდროს ყოფილვარ მასზე გადარეული. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე ვერ ვხედავ მასში დადებით მხარეებს და თუნდაც იმ დიდ სარგებელს, რომელიც მან თავის დროზე მოუტანა ამ ქვეყანას. ზოგადად, რომ გითხრათ, არ წარმომიდგენია ჩვენს ქვეყანაში რანაირად შეიძლება სააკაშვილი კი არა, საერთოდ რომელიმე პოლიტიკოსი გიყვარდეს, ან უპირობოდ მოგწონდეს. საქართველოში ხელისუფლებებმა, პარტიებმა იმდენჯერ გაუცროეს იმედები ხალხს, თვითონ ცნება პოლიტიკოსი იმდენად გაუფასურებულია საქართველოში, რომ მოსახლეობის უმრავლესობას პოლიტიკოსები უფრო მეტად ზულს, ვიდრე მოსწონს. და დარწმუნებული ვარ, ადამიანები ძალიან ბედნიერებიც იქნებოდნენ ერთ დღეს ყველა პოლიტიკოსი ერთიანად რომ გაქრეს, საერთოდ რომ აღარ არსებობდნენ და მათ გარეშე გავაგრძელოთ ცხოვრება და ქვეყნის მართვა. პრინციპში, სინამდვილეში, ასეც უნდა მოვიქცეთ. ხალხმა უნდა ვმართოთ ქვეყანა. ჩვენ უნდა გამოვიყენოთ პოლიტიკოსები და არა პირიქით. დიდი ხანია ზუსტად საპირისპირო ხდება. პოლიტიკოსები თავისი მიზნებისთვის იყენებენ ქართველ ხალხს. არა. სწორედ იმის და მიხედვით, რა სარგებელს მოგვიტანენ, ჩვენ ან დავტოვებთ მათ ხელისუფლებაში, ან გავუშვებთ სახლში. დროა დავიჯეროთ საკუთარი ძალის და კი არ გვეშინოდეს, რომ ვაიმე, ბიძინას ხმა რომ არ მივცი, ახლა სამსახურიდან გამაგდებენ ან ახლობლებს დამიჭერენ, ან ვაიმე სისხლიანი 9 წელი დაბრუნდება, ბიძინას რომ არ მივცე ხმა. რატომ აშინებინებთ და ატყუებინებთ თავს, რომ თითქოს თუ ქართული ოცნება აღარ იქნება, აუცილებლად მიშა და ის 9 წელი დაბრუნდება. რა გჭირთო? ჯერ ერთი, ამდენი წლის განმავლობაში საქართველო შეიცვალა. ჩემი აზრით, მიხელ სააკაშვილი ვეღარას დროს ვეღარ მოვა ქვეყნის ერთ პიროვნულ მმართველად. მას ამის უფლებას უბრალოდ აღარავინ აღარ მისცემს. ეს თვითონაც კარგად იცის და ამიტომაც დათანხმდა სხვა ოპოზიციურ პარტიებთან გაერთიანებას. ეს სინამდვილეში ბიძინა ივანიშვილს აწყობს დააჯეროს მოსახლეობა, რომ თუ ქართული ოცნება აღარ იქნება, აუცილებლად ნაციონალები წამოაჯდებიან ქვეყანას თავზე. ვერ წამოაჯდებიან. როგორც კი ამას შეეცდებიან, ზუსტად ის ოპოზიციური პარტიები გამოჭამენ ყელს პირველ რიგში, რომლებიც ახლა მათ გვერდით იბრძვიან. და მერე კიდევ ხალხი გასცემს შესაბამის პასუხს. მე მომწონს, რომ სულ უფრო ხშირად ხვდებიან გამბედავი ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ მოვიდნენ და პირდაპირ მითხრან. გაბუნია, მე შენ არ მევასები, შენ ჩემთვის მიუღებელი ტიპი ხარ, მაგრამ ამჯერად მე შენ გეთანხმების სწორ საქმეს აკეთებ და ამიტომ შენს გვერდით ვდგავარ. ჩემი აზრით, ეს ბევრად უფრო ჯანსაღი, გულწრფელი და დასაფასებელი დამოკიდებულებაა, ვიდრე მარტივი ბრმა, სიყვარული ან სიძულვილი. ზუსტად ასე უნდა მოვექცეთ პოლიტიკოსებსაც. ისინი შეიძლება ძალიანაც არ მოგწონდეს, მაგრამ თუ კონკრეტულ მომენტში სწორ გზაზე დგანან, ჩვენც გავყვებით. როგორც კი ამ გზას გადაუხვევენ, აუშვებთ სახლში. ზუსტად ისე, როგორც თქვენ შეგიძლიათ მარტივად გადართოთ სხვა არხზე, როგორც კი ჩემი საუბარი აღარ მოგეწოდებათ. ჩვენ კი არ უნდა გვეშინოდეს ამჟამინდელი ან მომავალი ხელისუფლების. ხელისუფლებას უნდა ეშინოდეს ხალხის. და დამიჯერეთ, ეშინიათ კიდეც. ქვეყნის მთავარი. მე ვარ გიორგი გაბუნია, ეს არის პოსტფაქტუმი. თავად აღსეთ.